მოგესალმებით, საქართველოს აზერბაიჯანის ეროვნული კონგრესის თავმჯდომარე ალი ბაბაევი. ძვირფასო მეგობრებო, დღეს ჩემი გამოსვლა მთავარი თემა არის, საქართველოში მიმდინარე პროცესები და საქართველოში მცხოვრები საქართველოს აზერბაიჯანელების პრობლემები და მათი პრობლემების მოგვარების გზები. ასეთი თემით მე დღეს წარმოდგეთ. ჩვენ საქართველოში მცხოვრები აზერბაიჯანელები ვართ მეორე ერი ქართველების მერე და ამ ამჩევლების მხრიდანაც ჩვენ მეორე ადგილზე ვართ. მე ვიტყოდი, რომ ჩვენ ვართ საქართველოს მოქალაქეები, ერთგული მოქალაქეები და რა თქმა უნდა ქვეყანა, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ, წლების განმავლობაში იყო პრობლემები და არსებობს დღესაც პრობლემები, მაგრამ ამ პრობლემები რა პრობლემებია და რანაირად უნდა მოხდეს ეს პრობლემების მოგვარება. აი, ამ თემაზე მინდოდა დღეს მესაუბრად თქვენთან. რა თქმა უნდა, პირველ რიგში მე ვიტყოდი, რომ ის დრო, რომელსაც საქართველოს დამოუკიდებლობა ჰქვია, ამ დამოუკიდებლობის პერიოდში ძალიან ბევრი სერიელი სუბიექტური პროცესები მიმდინარეობდა ეროვნულ ურთიერთობებში, ის საკადრო პოლიტიკა მხრივ და სხვადასხვა. მე ვიტყოდი, რომ იყო ცდილობა ადამიანის უფლებების უქმეში დარღვევები, დისკრიმინაციის ფაქტებიც ძალიან ბევრი იყო. მე ყველაზე უფრო გავჩერდები იმ საკითხებზე, რომ მე საკითხები დღეს აწოლებს. დღეს ნამდვილად აწუხებს მოსახლეობას. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ქვემო ქართლი მოგეხსენებათ, სადაც კომპაქტურად ცხოვრობს აზერბაიჯანელები, კახეთის ზონა, ცხეთა-მთიანეთის ზონა, რუსთავი, თბილისი და რა თქმა უნდა შიდა ქართლში, სადაც ნამდვილად კომპაქტურად ცხოვრობენ. თავის დროზე არასზუსტი მიღებული სოფლის მეორე კანონის მიწასთან დაკავშირებით დისკრიმინაცია განიცადა ამ ხალხმა. მაშინდელი ჩინოვნიკები და რა თქმა უნდა ამაზე იმოქმედა სახელმწიფო პოლიტიკაც, სასაზღვრო ზონის, სადაც კომპაქტურად ცხოვრობს აზერბაიჯანელები, მათ არ მისცეს საკუთრებაზე მიწები. შემდეგ მოხდა, რომ იმ ჩინოვნიკების მიერ იქნა ამ მიწების პრივატიზაცია და მოხდა, რომ დღეს მოსახლეობის დაახლოებით 70%-ამდე ქვემო ქართლის აზერბაიჯანელები არ აქვთ ზოგიერთ საკარმი და მომიწის ნაკვეთიკა. ათო გახდნენ მიწის მონათფლობელები, როგორც მაგალითად მე ამას ყოველთვის ვიძახდი, როგორც არის მანიში, თითქმის მიწების 80-60% ერთი და იგივე ხალხის ხელშია, როგორც დეპუტატი კახა ოქრიაშვილის და მისი ნათესავების და მაშინდელი ხელისუფლებაში მყოფი დეპუტატების და დირექტორების ხელშია. დღესაც არენდით, რომლებსაც ძალიან დიდი ფულს შოულობენ, ფულიშოვნაც არის, რომ თითო გექტარს არენდით აძლევენ, როგორც საძოვრისთვის, ისე სათიბისთვის. ასეთი მდგომარეობა პოლონეთშიც, ასეთი მდგომარეობა არის სხვა მარნეულშიც და გარდაბანშიც. იმის მერე, ესე იგი შევარდნაძის დროის მერე, ესე იგი სააკაშვილის მოსვლის დროს, როცა ხელისუფლებები მოდიან, ძალიან დიდი დაპირებები აქვთ მოსახლეობასთან, სამწუხაროდ რამოდენმა ხანი გაევლის და ეს ყველაფერი დაპირება ავიწყდება. ასე მოხდა სააკაშვილის დროს, როცა მათმაც ასეთივე დიდი იმისთი პროპაგანდით მოვიდნენ, რომ მიწა უნდა ჰქონდეს გლეხს, ყველა გლეხს, რომ მოსახლეობა ადგილზე დარჩეს, ახალგაზრდობა დასაქმებული იყოს და ახალგაზრდებს მიწები მიეცეს და სამწუხაროდ სააკაშვილის 10 წლის განმავლობაში თქვენ ნახეთ, რომ მიწები კი არ მისცეს, ნაბაროთ, ვისაც მიწა ჰქონდა, იმათაც წაართვეს და ინდუსებს, ირანელებს, თურქებს და იმას ჩინელებს და ინდუსებს მისცეს მიწები. და დღეს საქართველოში ყველაზე კაი მიწები ამ რეგიონში ეკუთვნის სხვადასხვა სახელმწიფოს, ესე იგი ინვესტორებს. რაც გამოიწვია, რა თქმა უნდა, მოსახლეობის მხრიდან უარყოფითობა,
რაც იმას გამოხატავს, რომ ძალიან ბევრი საქართველოს მოქალაქე იძულებული გახდა დაეტოვა სამშობლო საქართველო, ან თურქეთის რომელიღაც სოფლის მეურნეობის პლანტაციებზე მუშაობს, ან ბელარუსიაში არიან, ან აზერბაიჯანში, ან რუსეთში და ისე ძალიან ბევრი საქართველოს მოქალაქე იძულებული იყო დაეტოვებინა თავიანთი სამშობლო, როცა ამ ხალხს შეეძლო, რომ თავისი ქვეყნის სასიკოთოდ ეწვალათ, მოეყვანათ მოსავალი საქართველოს ბაზარშიც, მოსავლის ფასით დაიკლებოდა და რა თქმა უნდა იმათი სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა უკეთეს იქნება. სამწუხაროდ მე ვიტყოდ, რომ ქართული ოცნება, როგორც ერთ-ერთი აქტიური წევრი მე ვიყავი, მეც დავდიოდი ამ სოფლებში, მეც პროპაგანდას ვიწევდი და აუცილებლად დამყარდება სამართლიანობა, აუცილებლად დაბრუნდება ის მიწები გლეხის საკუთრებაში და მათი მდგომარეობა უკეთეს იქნება. Ну, ჯერჯერობით ამ ხრივ, რა თქმა უნდა, ამ დაპირება ჯერჯერობით არაფერი არ კეთდება, თუმცა ავიღოთ, რომ საგარეჯოს რაიონის ჟორმუღალოში 7000 ჰექტარი მიწა უცბად ხალხს წაართვეს და სააკაშვილის დროს დათესილი მიწები მისცეს ვიღაცა ირანელ ინვესტორს. დღეს საგარეჯოს მაჟორიტარული დეპუტატი ქალბატონი თინა ხიდაშელიც პირდებოდა ხალხს, მაგრამ დღეს თვითონაც ვერ ჩადის იმ სოფელში, იმიტომ რომ ვერ შეასრულა თავის დანაპირი. ესეთი პროცესები თითქმის ყველა რაიონში არის სამწუხაროდ, მაგრამ ჩვენ ამ ხრივ დღეს ვლაპარაკობთ უარყოფითი და მეორე დადებითი მხარეებზე მინდა ვილაპარაკო. ჩვენ უკმაყოფილო არის, ესე იგი, კადრების საკითხებშიც. ჩვენ ოცნების ერთგული ხალხი, რომლებიც ჩვენ გადავწყვიდეთ შეგვექმნა მოძრაობა, რომელსაც დაერქმევა 2012 წლის 1 ოქტომბრის, ესე იგი, დაცვის ცენტრი, სადაც გაერთიანებული დღესდღეობით არის 500-მდე ადამიანი, მალე ფეისბუქში ჩვენი გვერდი გვექნება, სადაც აქ მონაწილეობას მიიღებს მხოლოდ ის ადამიანები, რომლებიც ბატონო ბიძინას პოლიტიკაში მოსვლის დღიდან მას გვერდზე იდგნენ 1 ოქტომბრამდე. 1 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნების მერე ძალიან ბევრი ჩვენი თანამებრძოლი ყველა დარჩა გვერდზე. დღეს ძალიან ბევრია ეს ადამიანები, ზუსტად ეს ადამიანების თაოსნობით კეთდება ეს ორგანიზაცია, რაცა დავიცვათ 2012 წელს 1 ოქტომბრის მონაპოვარი. რა თქმა უნდა, ჩვენ ვიცით, რომ საქართველოში ძალიან ბევრი საკითხი მოგვარების გზები არსებობს. დღევანდელი ხელისუფლება იმისთვის არის მოწადინებული, რომ ეს პრობლემები მოგვაროს, მაგრამ 10-20 წლის განმავლობაში ეს პრობლემები 2 წელწადში არ მოგვარდება. ეს რა თქმა უნდა კანონიერია და ამიტომ ის, რაც 2 წელწადში კეთდება, რა თქმა უნდა ითქვას, რომ ეს მისასალმებელია, მაგრამ ხელისუფლებამ უნდა გაითვალისწინოს ის ადამიანები, რომლებიც იმ სიცხეებში, იმ წვიმებში და იმ სიცივეებში მიტინგებზე სოფელ-სოფელ დადიოდა და თავის სიტყვას იძახდა საქართველოს მომავლისთვის. არიან ძალიან ბევრი პროფესიონალი ადამიანი, ძალიან ბევრი არის, ესე იგი, სამართლიანი მოთხოვნილებას იყენებ და ბევრი ძალიან, რომ თავიანთი ადგილი ვერ მიიღეს სამწუხაროდ. ის არის, რომ დღეს ხელისუფლებაში არიან ის ადამიანები, ადამიანებიც ნამდვილად ჩვენ სოფლებში, რაიონებში რომ მივდიოდით, გვიცინოდნენ, ან ჩვენ წინააღმდეგ რაღაც ულტიმატები ჰქონდათ, ან სოტის და გუდის მეშვეობით ისინი ზეწოლას ახდენდნენ და მათ შემდელი სამართალდამცავი ორგანოების მხრიდან, თანამშრომლების მხრიდან, ვინ ზეწოლას აკეთებდნენ, დღეს ეს ადამიანები უფრო წინ დგანან, პარტიული სიებში როიდგნენ, ნაციონალური მოძრაობის ავანგარდულ ადგილზე ის ადამიანები დღეს ხელისუფლებაში არიან, ის ადამიანები, რომლებიც მასშტაბებს და მშობლებს ატერორებდა და რატო 5 ნომრისთვის მიეცათ, დღეს თანამდებობებზე არიან, ძალიან ბევრი არჩეული კი არა,
დანიშნული დეპუტატები, ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებში მუშაობენ ადამიანები, რა თქმა უნდა ჩვენთვის მიუღებელია გარდაბნის რაიონში საკრებულოში როზიან ადამიანები, რომლებიც საერთოდ დეპუტატი რა არის და რომელი იდეოლოგიას ემსახურებენ, ეგენიც არიციან. ასეთი მდგომარეობა არის მარნეულშიც, ასეთი მდგომარეობა არის მარნეულის გამგეობაშიც, ასეთი მდგომარეობა არის მაგალითად გარდაბნის გამგეობაში, სადაც არ არის დაცული ის ეთნიკური აზერბაიჯანელების ის პროცენტული საშტატო ერთეული, რომელიც ადრე კომუნისტების დროს რო იყო მაგალითად გამგებელის გამგეობაში დაახლოებით 30-40% მაინც აზერბაიჯანელი მუშაობდა, დღეს გარდაბნის რაიონში გამგებელის მოადგილეს გარდა არც ერთ თანამდებობაზე თითქმის აზერბაიჯანელი არ მუშაობს. ეს რა თქმა უნდა, ეს არის ზუსტად ის პოლიტიკა, რომელიც ხალხში იწვევს ძალიან სერიოზულ მითქმა-მოთქმას. ამიტომაც ჩვენ გადავწყვიტეთ ეს ორგანიზაცია ამ პრობლემების მოგვარებისათვის უნდა ვიაროთ რაიონ-რაიონ იმ ადგილებში, სადაც ჩვენი თანამოქალაქეები არიან, მათ შევისწავლოთ მაგათი პრობლემა და გავაანალიზოთ. მე ძალიან მოხარული ვარ, რომ ორი დღის წინ პირველ არქის ეთერში ბატონო ბიძინა ივანიშვილი გამოვიდა, როგორც საზოგადოების წარმომადგენელი გამოვიდა და ძალიან კრიტიკულად გამოვიდა ხელისუფლების და მის გარშემო პროცესებს. მართალ სიძახეს ბატონო ბიძინა, რომ საზოგადოებამ უნდა გააკონტროლოს ხელისუფლების ქმედება და მათი მუშაობნარიანობა. აი ზუსტად ჩვენ გვინდა შევუერთოთ ბატონო ბიძინას ეს ინიციატივას და ჩვენი ორგანიზაცია, სადაც გაერთიანებულია ყველა ეროვნების წარმომადგენელი, და ეს ორგანიზაცია დაიწყებს ზუსტად ქვემო ქართლი იქნება თუ სხვა რაიონებში მიმდინარე პროცესებს, როგორ მიდის სახელმწიფოს მიერ გამოყოფილი ბიუჯეტები, რა საქმეს აკეთებს ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებში, რა კადრებით მუშაობს. საინტერესო ერთი რაღაცა, აი დღეს ჩვენ შეხვედრები, სადაც მე და ჩემ მეგობრები დავდიოდით, ერთადერთი კითხვა იყო: რა შეიცვალა? ალი წავიდა, ველი მოვიდაო. ის ადამიანები, რომლებიც წლების განმავლობაში იყვნენ შევარდნაძეს დროს, იყვნენ სააკაშვილის დროს, დღესაც ისინი არიან. მაგრამ იმათ არაფერის გაკეთების ის არა, ის კი არა ქართული როგორც სახელმწიფო ენა არიციან ეს ადამიანები. რა უნდა გააკეთოს საკრებულოში დეპუტატმა, როცა ის დეპუტატი ქართულ ენას არ აფლობს, არ იცის ელემენტარულად თავისი კანონი რა მოვალეობას ასრულებს. ასევე მდგომარეობაშია ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც მუშაობენ, მაგრამ რაზე არიან, იქაც თვითონაც არ იციან. სამწუხაროა, ეს ჩვენ წარმომავლობაში ჩვენ გამოვდივართ. პარლამენტის თავმჯდომარეს სახელზე ვწერთ, პრეზიდენტის სახელზე ვწერთ. ბოლო-ბოლო ჩვენ საქართველოში მცხოვრები აზერბაიჯანელებს გვინდა ინტეგრაცია მოახდინოთ ქართულ საზოგადოებაში. იმ სამოქალაქო საზოგადოების წევრი ვიყოთ, აქტიური წევრი ვიყოთ. სტიმულება გაუკეთოთ ის ქართულევან ენოვან აზერბაიჯანელებს, რომლებიც ძალიან ბევრია, ძალიან ბევრი ძაღლს რო არ არის სამწუხაროდ, ძალიან ბევრნი ვართ, რომლებიც ქართული ენა იცის და ქართულ საზოგადოებაში ინტეგრირებულია. სამწუხაროდ დღეს რა ხდება? დეპუტატები ზიან პარლამენტში, ქართული არიციან, სახელმწიფო სტრუქტურებში მუშაობენ ადამიანები, რომლებიც არავით არის, ესე იგი მიტრეკილებაც, მუშაობის მიტრეკილება და პროფესიონალი არ გააჩნია, მაგრამ თანამდებობებზე არიან და მუშაობენ. ამ ყველაფერს ბოლო უნდა მოეღოს, უნდა მოეღოს ბოლო. ბოლო-ბოლო სახელმწიფო სტრუქტურებში, სახელმწიფო საზოგადოებაში უნდა გამოჩნდნენ ის დაუცველელი ქართულენოვანი ადამიანები, რომლებიც ნამდვილად აქტიურად იყვნენ სახელმწიფო მშენებლობის საკითხებში. უნდა ესა მთავარი, აი სადაც მივდივარ, ზის ის ადამიანი, სოფლის ორწმუნებული ის ადამიანი, რომელიც სოფელში შესვლას ჩვენ ვიგრძალავდა, დღეს ორწმუნებულად არის, ან ორწმუნებულის მოადგილედ არის, ან დეპუტატად არის, ან გამგეობაში მუშაობს, ან საკრებულოში დეპუტატია. აი ეს ყველაფერი იმისი ბრალია, როცა კოალიცია ქართული ოცნებაში, ქართული ოცნებაში, ესე იგი მოსულა ხელისუფლების მერე, ზოგიერთი კოალიციის, ესე იგი წევრი კოალიციის პარტიებმა
შეიკეთლეს ის ადამიანები, რომლებსაც აქვს უნარი, დააშინონ კიდე ის ადგილობრივი მოსახლეობა, დააშინონ იმ მეთოდით, რომ აი კიდე მე ვარ ხელისუფლებაში, ხო გადავა, ამის მე რა უარესი დაგიძლიერო თუ არ მომისმენ. აი ესეთი პროცესებია ძალიან ბევრი. ეს რა თქმა უნდა ძალიან გასაანალიზებელია ქვეყნის ხელისუფლების მიერ. უნდა შეიქმნა სპეციალური ჯგუფი, რომელიც შეისწავლის ადგილებზე ვინ არიან ეს ადამიანები, ვინ წლების განმავლობაში რო რასაკეთებდნენ, ვინ არიან. ამ სისტემა უნდა დაიშალოს და პროფესიონალური და ერთგული ქვეყნის ერთგული ადამიანები უნდა დაიწყოს მუშაობა სხვადასხვა სახელმწიფო უწყებებში. სამწუხარო ძალიან ბევრი ასეთი მე რა თქმა უნდა ჩემი გამოსვლას მე პასუხს ვაკებ ჩემს სიტყვებს, რასაც ვიძახი, ჩვენ გვაქვს ძალიან მრავალი ფაქტები, როცა ადამიანის უფლებები, აი ზუსტად თავისი სიმართლისათვის, თავისი პრინციპებისათვის დღეს ეს ადამიანებს არავინ პატივსაცემს. მე მინდა მივმართო გამგებლებს, რომლებიც არჩეული არიან თითქმის ხალხისგან, ხალხმა აერჩია. მაგრამ ნახონ მოსახლეობის რაოდენობა რაიონში და რამდენი პროცენტით ისინი გახდნენ გამგებლები. ამ გამგებლებს კანონის თანახმად შეიძლება ჩატარდეს, ესე იგი, მოსახლეობაში გამოკითხვა, თუ უმრავლესობა მოსახლეობას მის მუშაობას თუ არ უკაფითად ჩათვლის, ის გამგებელი გადაირჩევა. ესეთი კანონშიც არსებობს ეს თავი და ამიტომ ფრთხილად იყვნენ ეს გამგებლები, ხალხის მიერ არიან არჩეული და დღეს მარნეულში, გარდაბანში და ბოლნისის ზოგიერთ სოფლებში ხალხის ზამთარი მოდის და შეშაც პრობლემებიც აქვს. მე მომიწია დღეს რამოდენიმე მეტყევეს დაურეკო, რატო არ აძლევს შეშას მოსახლეობას. იქათ რაღაცა კორუფციული გარიგებები მოდის ავტომობილის პატრონებთან და მეტყევებს შორის, რომ როგორ შეიძლება ხალხს არ ვაძლევთ შეშას, როცა ერთი მანქანა შეშა 600-700 ლარიღის ვთქვათ კერძო სექტორში. ეს რა თქმა უნდა შესაძლებელია, მე მიმართავდი როგორც ადგილობრივი ასე სამართლამთავრო ორგანოებს, ასევე ბუნების დაცვის სამინისტროს, რომ ამ საკითხში კონტროლი გაუწიონ, რომ მართლა მივიდეს ზამთარში ყველა ოჯახში შეშა, რომ დაკმაყოფილი იყოს ეს პრობლემა დღეს ძალიან სერიოზულად დგას. რა თქმა უნდა ჩვენთვის ყველაფერი ეს იწვევს იმას, რომ ქვეყანაში მიმდინარე პროცესებს დღევანდელი მდგომარეობით, როცა კოალიციაში თავისუფალი დემოკრატები რო გავიდნენ კოალიციის მხრიდან, ესენიც ერთ-ერთი კონტროლი იქნება ხელისუფლების მიმართ და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი უფრო იძაბება ქვეყანაში. რა თქმა უნდა ყველაზე დაძაბულობის მთავარი კერის, ესე იგი, მომტანი, რა თქმა უნდა, არიან ნაციონალური მოძრაობა, რომლებიც 10 წლის განმავლობაში მართავდნენ. იმ ნაციონალურ მოძრაობაში დღეს ლიდერებს შორის დაახლოებით 70% მოქალაქეთა კავშირის დროინდელი ადამიანები არიან, რომლებიც მაშინ ვითომ რევოლუციის მერე პარკდენ ნაციონალიზმი, ზუსტად იმათი პოლიტიკა დღეს, რომ კიდე უნდათ საქართველოში დესტაბილიზაციის ჩადერება 15-ში გრანდიოზულად ემზადებენ საზღვარგარეთიდან შემოტანილი ფულების საშუალებით, პირდებიან ზოგს რეგიონში 50-ს არიგებენ, ზოგან 25-ს არიგებენ. ეს იმისთვის, რომ თბილისში იყოს დიდი მიტინგი, ეს უარყოფითი ამბიცია აქვთ ამათ, რომ მათმა დაკარგეს თავიანთი კრესლოები, ის ფუფუნება, რომელიც ფუფუნებაც 10 წლის განმავლობაში ჰქონდა. მათი ლიდერები გაქცეული არიან თავიანთი დანაშაული რიქმედების სახელმწიფოს წინაშე, ეგენი ჰაგის სასამართლომ უნდა განსაჯოს, უნდა დაესაჯოს ეგ ხალხი, რომელიც თავისი ქვეყნის, თავისი სამშობლოს, თავისი, ესე იგი, პირადი ამბიციების გულისთვის ამხელა დიდი ზიანი მიაყენეს. სამწუხაროდ ამ პროცესებს ძალიან, ესე იგი, აქტიურად არ არის ხელისუფლება ჩართული. სამართალდამცავი ორგანოების მხრიდანაც ძალიან ბევრი ადამიანია, რომელიც ყოფილი ხელისუფლების ერთგული იყო, ის ზონდერბრიგედებში იყვნენ და ძალიან ცოტა ყურადღებას აქცევენ რაიონში მიმდინარე პროცესებს.
მე გეტყვით რომ პირდაპირ გუშინდელი ინფორმაციით 1000 კაცი გარდაბნიდან 1000 კაცი მარნეულიდან დამდენი პირდებიან სხვა რაიონებიდან აზერბაიჯანის მოსახლეობის გამოყვანა 15 ნოემბერს. ამიტომაც ხელისუფლებამ და ის ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლების მე ვიტყოდი აი პირდაპირ ვაცხადებ იმ გამგებლებს, იმ საკრებლოს თავმჯდომარეებს, ის უმრავლესობის დეპუტატის წარმომადგენლებს, ის ადგილობრივი ის მუნიციპალიტეტის რწმუნებულებს. დღეს 2 წლის განმავლობაში ქართული ოცნება ხელისუფლება რამდენი შესანიშნავი პროექტი განხორციელა. განათლების საკითხში, სოფლის მეურნეობის საკითხში, ჯანდაცვის სისტემაში ადამიანები დღეს როს იხოცებოდნენ სამავთყოფოებში და გზებში, დღეს ჯამთელი გამოდიან. ამდენი საკითხებში დღეს სოფლებში არავითარი პიარი კამპანია არ მიდის. არ მიდის პიარ კამპანია. არ მუშაობენ ეს ხალხი. ამიტომაც დრო მოვიდა. ხალხს უნდა გავაგებინოთ ტელევიზიებით. ის აქტიურები უნდა ჩავიდნენ რაიონებში და შეხვდნენ მოსახლეობასთან. ის დეპუტატები რო ყავთ მარტო თავიანთი ფუფუნებისთვის რო წვალობენ და არაფერს არ აკეთებენ. რომელი დეპუტატი ვნახე, გინახიათ რო ქვემო ქართლში დეპუტატი მივიდეს და თავის ამომრჩევლებისთვის თქვას რო აი ეს გაკეთე, ეს გაკეთე, ეს გაკეთება, ეს გაკეთება. დღეს ესენი ყველა უსუსურები არიან და ვერ მუშაობენ და ვერაფერს აკეთებენ. იმიტომაც არის მოსახლეობა 90% არ იცის ქართული ენა ტელევიზიაში რასაც ლაპარაკობენ არაფერი არ შუქდება ადგილებზე ადგილობრივი ხელისუფლების მხრიდან. ესე იგი პიარი არ არის, არცებო რაკეთება ქვეყანაში დღეს მოსახლეობის 90%-მა არ იცის. ამიტომაც საჭიროა შეიქმნა ის უცხო ჩვენი ორგანიზაცია, რომელსაც ახლა ამ დღეებში ვაფუძნებთ. ესე იგი ორგანიზაციის სახელი არის 2012 წლის 1 ოქტომბრის მონოპოლიის დაცვის ცენტრი, სადაც გაერთიანებულები არიან ჩვენი ის ადამიანები, რომლებიც ვიდექით ბატონო ბიზნეს გვერდზე. ჩვენ გავალთ რაიონებში, ჩვენ წავალთ სოფლებში. და ის მიხდება, რაც ქვეყანაში მიდის კარგი პროცესები, ის პროცესები უნდა მივიყვანოთ ხალხთან. ჩვენ ენაზე, აზერბაიჯანულ ენაზე, სომხურ ენაზე, ოსურ ენაზე და რუსულ ენაზე. ხელისუფლებამაც ყველა ქმედი ღონისძიება უნდა გაატაროთ. რათა ვინც ხელმძღვანელობს ამ რაიონებში ის უშიშროება იქნება, ის სამართალდამცავი ორგანოები ფულებს ვინც არიგებს, ის ადამიანებს სათანადოდ უნდა დაისაჯოს. ეს იმას ნიშნავს, რომ ფულით უნდა ქვეყანაში დესტაბილიზაციის ჩაგდებას. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.